მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. როგორც გამოძიებით გაირკვა, ზემო აღნიშნულ 21.817 ლირს სოციალური მომსახურების სააგენტოს მხრიდან შესასრულებელი სამუშაოების ირგვლივ არავითარი ინფორმაცია და დავალება არ მიუღიათ. Матац раймет тренинги чатаребят და არ გადასცემიათ კითხვარები, რომლებიც პროგრამის პარგლებში უნდა შევსებული. მიუხედავად ამისა, 2012 წლის სექტემბრის ბოლოს ყველა მათგან სააქციო საზოგადოება Liberty Bank-ის შესაბამის ფილიალებში ხელფასის სახით დაერიცხათ 240 ლარი. Სულ ამ პირებზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან დარიცხულია 5.280.880 ლარი. გამოძიების პარგლებში ქვეყნის მასშტაბით, ანუ საქართველოს ყველა რეგიონში მოწმის დაიკითხა, მოწმის სახით დაიკითხა 2000-მდე მეტი პირი, რომელთა ჩვენებები დადგენილია, რომ ზემოხსენებულ 21.827 მოქალაქეს სამუშაოს მაძიებელ დაარღვევის პროგრამის პარგლებში არანაირი სამუშაო არ შეუსრულებიათ და მათ თანხა მიიღეს პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდასაჭერად წარმოებული წინასაარჩევნო აქტიურობისათვის, რაც გამოიხატებოდა საქართველოს პრეზიდენტთან დაგეგმილ წინასაარჩევნო შეხვედრებში. Монацле шефотებს მონაწილეობის მიღებაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პარტიული ბროშურების, ფლაიერებისა და სიმბოლიკების დარიგებაში, პარტიულ აგიტაციასა და პროპაგანდის განხორციელებაში და ასე შემდეგ. ვინაიდან ზემოაღნიშნული თანხის გაცემა მოხდა საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ინიციატივით და საქართველოს მთავრობის დადგენების საფუძველზე, ამდენად გამოძიების მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის იმჟამინდელი მინისტრის ბატონი ზურაბჭი აბერაშვილისა და საქართველოს იმჟამინდელი პრემიერ-მინისტრის ბატონი ივანე ბერაბიშვილის მოწმის სახით აკითხვის შესახებ. ბატონები ზურაბჭი აბერაშვილი და ბატონი ივანე ბერაბიშვილი მოწმის სახით დასაკითხად გამოძახებულნი არიან დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურაში 2012 წლის 13 თებერვალს დღის 12 საათზე ბატონი ზურაბჭი აბერაშვილი და დღის 16 საათზე ბატონი ივანე ბერაბიშვილი. რის შესახებაც უწყებები უკვე დაეგზავნათ შესაბამის ადრესატებს.